აი ეს არის ის, რამაც შეიძლება შენი ცხოვრება შეცვალოსო, ესე იგი კარაქიანმა ყავამ შეიძლება დაწვა შენი ცხიმები და გააქროს შენი მუცელი და გვერდებიო. ნახე რა ხდება. არ დაიჯერო მეგობარო, რომ ჯადოსნური ჯოხები არსებობს. კარაქიანმა ყავამ ერთადერთი რაც შეიძლება გააკეთოს არის ის, რომ რახან ცხიმს იღებ და კალორიებს, შეიძლება ერთი 20, 30, 40 წუთით მადა დაგიქვეითოს და აღარ ქშიოდეს, მაგრამ რო ქშია და ჭამა გინდა და კარაქიან ყავას იღებ, შენ თავს რატო არ ეკითხები ორგანიზმი შიმშილის სიგნალს რატო გიგზავნის? ესე იგი დღის მანძილზე ვერ მიაწოდე ყველა საჭირო ელემენტი და რაღაცა აკლია, ვერ დააბალანსე კვება. ამიტომ ამან შეიძლება ძალიან საშიში შედეგი გამოიწვიოს. არ გირჩევ რაღაცა ჯადოსნური ჯოხების ძებნას, გირჩევ დააბალანსე შენი კვება, მიაწოდე ყველა საჭირო ელემენტი, ჯანსაღი ელემენტები შენს ორგანიზმს და ის არასაჭირო ელემენტებს არასდროს აღარ მოგთხოვს. და თუ გინდა მართლა რაღაცა შიმშილების, სტრესების და მადის დამაქვეითებლების ძებნის გარეშე მარტივად დაიკლო წონაში, მოგვწერე პირადში, ეხლა სუპერ შეთავაზებები გვაქვს.